Human Rights Watch-ის ორმაგი სტანდარტი. ორგანიზაცია, რომელიც მიხეილ სააკაშვილის წამებაზე საუბრობდა, იმავე წარმატებითი უწყება, რომ აქციების დროს ხალხზე ხელისუფლება სასტიკად ძალადობს. მმართველი გუნდისთვის ეს ორი ფაქტიც საკმარისია იმისთვის, რომ ორგანიზაციის სანდოობა ეჭქვეშ დადგეს. ეს გადაცდომები არის არაფერი, 1000-ით არა, მილიონები იმისა, რასაც ქვია ნამდვილი წამება, როდესაც კონკრეტულ ორგანიზაციებს ხმა არ მოუღიათ იმის თაობაზე, რომ ნებისმიერი აქციის დროს, რომელიც სააკაშვილის დროს ტარდებოდა, სისასტიკის უწვერვალი იყო ნაჩვენები. როდესაც ადამიანებს გამიზნულად ხოცავდნენ ქუჩაში. და როდესაც ეს ორმაგი სტანდარტი შენ თვალწინ მოხსენებაში გადაიშლება, რასაკვირველია, აქ უნდა დაასკვნა, რომ არის უსამართლობა და კონკრეტული პოლიტიკური მიზნისკენ ორიენტირებული ასეთი სახის მოხსენებები, მით უმეტეს საუბრობენ იმაზე, რომ სააკაშვილის თურმე მოვლა პატრონობა აკლია და მისი მდგომარეობა და ამის წამებასთან არის დაახლოებული. ეს ხომ ყველა მიცის, რომ ეს ასე არ არის. 4-5 ტელევიზია მინიმუმ პირდაპირ ეთერში აშუქებდა თუ როგორ ხდებოდა აგრესიულად განწყობილი 200-300 აქციის მონაწილეს მხრიდან პოლიციელებზე თავდასხმა, პიროტექნიკის სროლა, მოლოტოვის კოქტეილების სროლა, შტურმი პარლამენტზე და ეს იყო ყველა შემთხვევაში დამწყები რადიკალური ოპოზიციის ეგრეთ წოდებული კოლექტიურ ნაცმოძრაობის წარმომადგენლები. ფაქტი არ არსებობს, რომ პოლიციამ დაიწყო ზოგადად მოქმედება, თუ კი არის მშვიდობიანი აქცია. როდესაც ეხლა მშვიდობიანი ძალადობრივი აქცია იწყებს თავდასხმას პოლიციაზე, ყველა ქვეყანაში რა თქმა უნდა რეაგირება უნდა მოხდეს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის იმ პროექტის შემადგენელი ნაწილი, რომელიც დაიწერა სწორედ მაშინ, როდესაც საქართველოს უარი უთხარით მეორე ფრონტის გახსნაზე უცხოურ ძალას.